Kurz Municipalität ist so pelachalschen, schimzire kontingentianis kolis rehabilitatia sitchoven. Schenoba sitzwelis ganamurt ise bulia da dangrevis pirasa. Skolaschim holod orisak la sotachia da sastaulu prozessi, klas komplektis principit mim dinariops. Ressourcentr schiambobero mum demnozels skola pirul klasse lepsahar mireps razmiu rebelliat gilobrivebistuis. Isini saprotestu akzebis kamartos gegmaven. Ასე გამოიყურება გორის მუნიციპალიტეტის სოფელ ახალშენში მდებარე მცირე კონტინგენტიანი სკოლა. საგანმანათლებლო დაწესებულების ძველი შენობა ამორტიზებულია და ინგრევა. Მოსახლეობა შიშობს, რომ თუ სკოლა არ შეკეთდა, დაიხურება და მათი შვილები საშუალო განათლების მიღებას ადგილზე ვეღარ შეძლებენ. Მე თვითონ სკოლაში გავიზარდე და ჩემი ძმა დადის ამ სკოლაში და როგორც ასეთი რომ დაიხუროს და არ არის ნორმალურად გარემოტებული, მაშინ თავრობას შეუძლია რომ გააკეთოს ნორმალურად ეს სკოლა, როგორც აქვს ყველა სოფლის სკოლა. რაც ქვია, სკოლა დაიხუროს აქ და ყველა სოფლის სკოლა ქონდეს და ჩემი შვილი სხვა სოფელში ვატარო იმის გულზე, ჩემს სოფლის სკოლა ეგნამდვილად არ მიდა. ასე გამოვლენ აქ ხალხი ამის წინააღმდეგ, იმიტომ არ არის. მე თვითონ ამ სკოლაში დავდიოდი ძალიან კმაყოფილი ვარ, მით უმეტეს მასწავლებლითაც და ყველანაირად. ის მიჩვენე ასეთი სკოლა იყოს დახურვა, მაშინ გააკეთონ. Რა ვიმეტი საშუალება ჩვენ არა გვაქვს აქ სოფელსა და აქ და ყო ბავშვები. რამდენი წელი არსებობს? 27 წელზე მეტი ეს სკოლა. რას მოუთხოვ რომ გაარემონტონ თავრობამა და დაეხმაროს ამ სკოლას. ახალშენის სკოლაში სულ ორი საკლასო ოთახია და საგაკვეთილო პროცესი კლას კომპლექტის პრინციპით მიმდინარეობს. მცირე კონტინგენტიან სკოლაში, სადაც მხოლოდ განათლების მიღება მეოთხე კლასამდეა შესაძლებელი, 6 მოსწავლე და 5 პედაგოგია. აქ ამ სკოლაში. რას გასწავლენ მასწავლებლები? რას კითხავს? კომპლექტია და ერთად არიან მეორე და მეოთხე კლასი. ისწავლება ჩვეულებრივად ინგლისური, ხელოვნებისა სხვა მასწავლებელი ყავს სპეციალისტი, პირადად მე ქართული მათემატიკის სპეციალისტი ვარ ამათთან. დაწყებით ბუნების საათები თვითონ დირექტორს აქვს აღებული. რა თქმა უნდა, არ არის კომფორტული, ჩვენ ამაზე ვიზრუნეთ, თხოვეთ მშობლებს, მაგრამ მშობლებისგან დიდ წინააღმდეგობას დავაწყვეტო, სოფელში სხვა არაფერი გაგვაჩნია, მხოლოდ ეს ერთი სკოლა გვაქვს და ნუ დაგვიხურავთ თხოვნა და სხვათა შორის მე ეს მოსახლეობა შევახვედრე იმ ინფრასტრუქტურის წარმომადგენლებს და მათაც თხოვეს რომ იყესო და ამის გამო დავთანხმდით რომ ჯერჯერობით ესწავლათ. გორის საგანმანათლებლო რესურსცენტრი ამბობენ რომ სკოლა რეაბილიტაციას არ ექვემდებარება და მომავალ წელს პირველ კლასელებს აღარ მიიღებენ. ნანა ტერმაკოზაშვილის განცხადებით შენობა ავარიულია და იქ ბავშვების გაჩერება მიზანშეწონილი არ არის. ეს ბავშვები როგორც კი დაასრულებენ დაწყებით და გადავლენ ზედა საფეხურზე, ანუ მე-5 კლასიდან თავისთავად უნდათ თუ არ უნდათ მოუწევთ რომ ტრანსპორტით უზრუნველყოფის პროგრამაში ჩაერთნონ და ზეგდულეთის საჯარო სკოლაში იარონ, იმიტომ რომ რეალურად ახალშენის შენობაში არ არის მეოთხე კლასის ზემოთ კლასები. აუცილებლად გადავდგამთ იმ ნაბიჯს, რომ სექტემბრიდან მანდ უკვე აღარ მევიღებთ პირველ კლასელებს და პირველი კლასიდანვე მშობლებს ვეტყვით, რომ ზეგდულეთის საჯარო სკოლაში უნდა იარონ მოსწავლეებმა. ახალშენის სკოლა 1964 წელს ეთნიკური 20 მოსახლეობის მოთხოვნით აშენდა. სოფლის მცხოვრებლების გადაწყვეტილებით იგი დღემდე ფუნქციონირებს. მოსახლეობის თქმით ისინი სკოლის დახურვას არ დაუშვებენ და საპროტესტო აქციებს გამართავენ.